ბედნიერი და წარმატებული მხოლოდ ჯანმრთელი ადამიანია. საქართველოს ხმა წარმოგიდგენთ მაია ცომაიას საავტორო გადაცემას პაციენტის დრო. სრულიად განსხვავებული ახალი სიტყვა სამედიცინო ფორმატში, მხოლოდ ჩვენთან, ექიმები და იურისტები ერთად. დასვით კითხვა პირდაპირ ეთერში და მიიღეთ პასუხი. ყოველ სამშაბათს 19 საათზე ერთად ვისაუბროთ, როგორ დავიცვათ ჯანმრთელობა და პაციენტის უფლებები. მოგესალმებით რადიო საქართველოს ხმის პირდაპირ ეთერში FM 7-9-ზე. დღეს მაია ცომაიას საავტორო გადაცემა პაციენტის დრო სხვა რაკურსით წარსდგება თქვენს წინაშე. და ქალაქ თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის სოციალურ და პოლიტიკურ მეცნიერებათა ფაკულტეტის სტუდენტები წარმოგიდგენთ დემოკრატიისა და მოქალაქეობის კურსის ფარგლებში განხორციელებულ პროექტს სუფთა გარემო ჯანმრთელობის გარანტია. აქვე დიდ მადლობას ვუხდით რადიო საქართველოს ხმასა და გადაცემის ავტორს მხარდაჭერისთვის. პაციენტის დრო, დეასა და ლევანთან ერთად. მოგეხსენებათ, ჯანმრთელობისთვის უვნებელ გარემოში ცხოვრება ადამიანის ერთ-ერთი ძირითადი უფლებაა. ამ უფლების დაცვა მოსახლეობის ჯანმრთელობისა და კეთილდღეობის შენარჩუნების მნიშვნელოვანი ძირანპირობაა. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია ცნებაში გარემო და ადამიანის ჯანმრთელობა გულისხმობს ადამიანის ჯანმრთელობისა და ავადობის იმ ასპექტებს, რომლებიც განპირობებულია გარემო ფაქტორებით. ამ ორგანიზაციის ანგარიშით ჯანსაღი გარემო შენარჩუნებით შესაძლებელია ყოველწლიურად 13 მილიონი ადამიანის სიკვდილის თავიდან აცილება. ალბათ უკვე მიხვდით, რომ დღეს ჩვენ ეკოლოგიურ საკითხებზე უნდა ვისაუბროთ. ძირითადი აქცენტებია თუ როგორ გამოვიდეთ ეკო-კოლაფსიდან და რა არის ხარისხიანი ცხოვრების გარანტია. დღევანდელი ჩვენი სტუმრები არიან თსსუ-ს საზოგადოებრივი ჯანდაცვის ფაკულტეტის კურსდამთავრებული, ევროპის ნევროლოგთა აკადემიის წევრი, თსსუ-ს მედიცინის ფაკულტეტის სტუდენტი და აკადემიკო სფრიდონ თოდუას სახელობის სტუდენტთა სამეცნიერო საზოგადოების პრეზიდენტი გიორგი გაგუა და ეკო-ჟურნალისტი საზოგადოებრივ რადიო 1-ის გარემოს დაცვითი და აგრარული გადაცემის ავტორი და წამყვანი ბარბარე ბენაშვილი. რადგან ვიმყოფებით გადაცემა პაციენტის დროში და რჩევებს ვაძლევთ მსმენელებს ჯანმრთელობაზე, ამ შემთხვევაშიც პირველი კითხვა სწორედ ეკოლოგიურად დაბინძურებულ გარემოში წარმოგნელ დაავადებებს შეეხება. გიორგი, თქვენთან გადმოვალთ პირველი შეკითხვით, რომ გვესაუბროთ რა დაავადებებს იწვევს დაბინძურებული გარემო. კი ბატონო, პირველ რიგში დიდ მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის და დიდი მადლობა კიდევ ასეთ საინტერესო თემით დაინტერესებისათვის. სანამ ვისაუბრებდე უშუალოდ დაავადებებზე, მე მინდა ცოტა შორიდან დავიწყო და დავიწყო იმით თუ რა არის ზოგადად თქვათ ტოქსინი რა არის და რა შეისწავლის ტოქსიკოლოგია, რომელიც შემდეგ დაგვჭირდება რომ თქვათ გავიგოთ ესა თუ ის დაავადება. ტოქსინი ეს არის სხვადასხვა შხამი, რომელიც თქვათ მოქმედებს ადამიანზე და იწვევს ასე თქვათ მის დაზიანებას, ხოლო მეცნიერება, რომელიც შეისწავლის უშუალოდ ამ ტოქსინებს, ეწოდება ტოქსიკოლოგია. და ტოქსიკოლოგიც არის ადამიანი, რომელიც სწავლობს სხვადასხვა შხამის მოქმედებას ადამიანზე. ჩვენი ასე ვთქვათ ეკოლოგია ჩვენი ეკოლოგიის პრობლემები იწყება ალბათ იქიდან რომ პირველად როდესაც ჩერნობილის კატასტროფა მოხდა ატომური ელექტროსადგურის აქედან იწყება ჩვენი ძირითადი პრობლემა ვინაიდან და რადგანაც ამის შემდეგ მაგალითად 1988 წელს უკვე დაფიქსირებულია რომ სამჯერ იყო გაზრდილი ლეიკოზების შემთხვევები, ასევე 50% იყო გაზრდილი ვთქვათ ისეთი ქრონიკული პათოლოგია, როგორც არის შაქრიანი დიაბეტი, როგორც არის ანემიები და ასე შემდეგ. ამ პროცესებმა გამოიწვია ასე ვთქვათ მულტიფაქტორული მოქმედება ადამიანზე, ანუ მრავალი ორგანოს დისფუნქცია გამოიწვია, აქ შეგვიძლია განვიხილოთ თავისუფლად ფარისებრის პათოლოგიებიც, ანუ აქედან წამოვიდა შემდეგ უკვე ეს ეხება ძირითადად მაინც დასავლეთ საქართველოს, ვინაიდან ყველაზე მძიმედ მაინც დასავლეთ საქართველოს შემოუტია ამ აფეთქებამ და ზოგადად რომ ესე იგი ვისაუბროთ ამ ტოქსინებზე, ტოქსინების კლასიფიკაცია შეიძლება დავყოთ ესე იგი ტოქსინების სტრუქტურის მიხედვით. სტრუქტურის მიხედვით შეიძლება იყოს ორგანული და არაორგანული ეს ტოქსინები, ანუ შხამები. ორგანულში შეიძლება ვთქვათ განვიხილოთ ისეთი აგენტები, როგორც არის
ვთქვათ, ბენზენი, ისეთი აგენტი, როგორც არის პოლიკლორირებული ბიფენილები და ასე შემდეგ, არაორგანულში შეიძლება განვიხილოთ, აი ვთქვათ, ესეთი სელენი და ამინების ჯგუფის, ასე ვთქვათ, შემცველი შხამები. ასევე შეგვიძლია ეს შხამები დავყოთ, ესე იგი, ქიმიური ტიპის მიხედვით. ქიმიური ტიპის მიხედვით შეიძლება იყოს ორგანოკლორინები, ორგანოფოსფატები, ვთქვათ, შეიძლება იყოს პოლიკლორირებული ბიფენილები, როგორც აღნიშნე, და შეიძლება იყოს, ვთქვათ, ისეთი აგენტები, როგორც არის, ვთქვათ, არომატული ჰიდროკარბონატები, როგორც მონოციკლური, ასევე პოლიციკლური და სხვა მრავალი კიდე. შეგვიძლია დავყოთ წყაროს მიხედვით. წყაროს მიხედვით შეიძლება იყოს ნატურალური და შეიძლება იყოს სინთეზური. ნატურალური შეიძლება იყოს თუნდაც აი ვთქვათ მცენარისგან ასე ვთქვათ წარმოქმნილი და სინთეზური რა თქმა უნდა ქიმიური. შეიძლება დავყოთ გამოყენების მიხედვით. გამოყენების მიხედვით შეიძლება იყოს აი ვთქვათ გამხსნელები, სადეზინფექციო საშუალებები, მოსაპირკეთებელი საშუალებები. აი ესენი არის ძირითადად ამ მასში გაერთიანებული. შეიძლება დავყოთ ასევე გამოყენების მიხედვით. გამოყენების მიხედვით შეიძლება იყოს თქვათ პესტიციდები, ჰერბიციდები და ასე შემდეგ და შეიძლება დავყოთ ასევე მოქმედების მიხედვით. მოქმედების მიხედვით შეიძლება ამ ტოქსინმა ესე იგი გამოიწვიოს როგორც მაკრომოლეკულური ასე ვთქვათ დაზიანება, შეიძლება გამოიწვიოს ენზიმური დაზიანება. და აი ეს მინდოდა რომ კლასიფიკაცია მეთქვა, ვინაიდან ანუ მრავალი ტოქსინი არის ასე ვთქვათ ჩვენს ირგვლივ, მრავალი შხამი არსებობს, მაგალითად სხვადასხვა შხამები სხვადასხვანაირად მოქმედებენ ორგანიზმზე, მაგალითად თუ ჩვენ ავიღეთ დიბრომ ქლორპროპანს, იმან შეიძლება იმოქმედოს მხოლოდ ვთქვათ მამაკაცის ფერტილურ ასე ვთქვათ სისტემაზე და მეტის გამოიწვიოს უნაყოფობა მამაკაცში, ასევე დადგენილია ესე იგი ის რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში კვლევაც ჩატარდა ამაზე ჰერბიციდებისა და პესტიციდების გამოყენების შედეგად, ესე იგი მოხდა ის რომ ესე იგი ნავარაუდები იქნა წელიწადში 300 მილიონ ადამიანზე მეტის დაავადება და აქედან 220,000 ლეტალობით სრულდება. აი ეს ყველაფერი იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ალბათ დამერწმუნებით, რომ ეს საკითხი არის ძალიან აქტუალური და ძალიან მნიშვნელოვანი. ამას გარდა არსებობს ესე იგი ეს პოლუტანტები, ანუ ესე იგი შხამები და დამამბიძურებლები, რომლებიც მოქმედებენ ესე იგი სხვადასხვა სისტემებზე ადამიანის, როგორც აღნიშნე, შეიძლება იყოს გულსწრაფთა სისტემა, შეიძლება იყოს ნერვული სისტემა და ყველა სისტემა თითქმის მოკლედ რაც ძირითადი სისტემებია ორგანიზმში. და მე მინდა უფრო გავამახვილო ყურადღება, ასე ვთქვათ, დღესდღეობით ძალიან აქტუალურია პლუმბიზმი, ეს ტყვიისმიერი, ასე ვთქვათ, ინტოქსიკაცია, რომელიც ძალიან ესე იგი აქტუალურია დღესდღეობით, აქტუალობა გამომდინარეობს იქედან, რომ აღმოჩნდა ესე იგი ქართულ სუნელებში და ესე იგი ქართულ ნაწარმში, რძეში და ყველში აღმოჩნდა ტყვია დიდი რაოდენობით და ეს ტყვის მაჩვენებელი ზოგადად ესე იგი ჯანმოს მიერ დადგენილია რომ არის 5 მიკროგრამი დეცილიტრზე და იქ აღმოჩნდა 1000 მიკროგრამი დეცილიტრზე და ისეთი რაღაც ფანტასტიკის სფეროს ასე ვთქვათ რიცხვები აღმოჩნდა და აქედან გამომდინარე უკვე დაიწყო ასე ვთქვათ ქვეყანამ ამაზე ასე ვთქვათ სრულმა და ყურადღების გამახვილება. ნუ ამაზე უფრო მე ალბათ კიდევ ვისაუბრებ. მე შემდეგი კითხვით ქალბატონ ბარბარესთან გადავალ. რამდენად წავედ დგას ეკოლოგიური პრობლემა ზოგადად საქართველოში, იმაზე რომ გვესაუბროთ. გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. დიდი მადლობა მეც სტუდიაში მოგზაურობისთვის კოლეგა. ძალიან სასიამოვნო ადამიანი, შენი უმცროსი კოლეგა აკეთებს იმ საქმეს, რომელსაც ცხოვრება მსახურობს, რა თქმა უნდა, ძალიან კარგია. თემა თვითონ ძალიან კარგი, ამით უნდა დაინტერესდეს, რაც შეიძლება ფართო საზოგადოება, თუ უნდათ რომ ხარისხიან ცხოვრებაზე ლაპარაკობ. ზუსტად ხარისხიან ცხოვრება. მინდა თვითონ ჩვენს უნდა ვიზრუნოთ გარემოს დაცვით მოვლენებს. თქვენ ახლა ეკოლოგიურ სახსენებს, იმიტომ რომ ძალიან მომგებია. ამას გარემოს დაცვითი პრობლემები ქვია ამას ძალიან. სხვათა შორის და ახლა ლაპარაკობდა
ლევანი გიორგი უკაცრავად ტყვიაზე და ტოქსინებზე და ასე შემდეგ. იცით რა, პრობლემა ძალიან მწარედ დგას, მწვავედ დგას. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ რაღაც ესეთი ის გაჩნდა, რომ განვითარებული ქვეყნებისთვის არის მისაღები ეკოლოგიური გარემოს დაცვითი პრობლემები მოგვარებადი და განვითარებადმა ქვეყნებმა ეს პრობლემაა და ვერ მოაგვარებენ. უკაცრავად, რატომ უნდა გამოვიგონოთ ველოსიპედი? ხომ არის უკვე გაკეთებული, ხო გაიარა ევროპამ ეს გზა. ჩვენ დავიწყეთ პირდაპირ მწვანე და მდგრადი განვითარებით, ხო? მწვანე ტექნოლოგიით და მდგრადი განვითარებით. მით უფრო რომ ჩვენ წლების მანძილზე დაუმუშავებელი მიწები გვაქვს, ჩვენ ძალიან კარგი სამეცნიერო ბაზები დავანგრიეთ და უნდა აღვადგინოთ ისევ აუცილებლად. ჩვენ ამის გამოცდილება გვაქვს და არაფრის ხელახლა სწავლა არ გვჭირდება, ჩვენ უბრალოდ გვჭირდება თანამედროვე ტექნოლოგიები გავიგოთ, ნორმალურად ვხარჯოთ ის ფული, ის თანხები, რასაც საერთაშორისო ორგანიზაციები და უცხოური ქვეყნები გვაძლევდნენ და აუცილებლად უნდა ვიცოდეთ რაში ვხარჯავთ. რას ვაკეთებთ? ეს არ უნდა იყოს, მაგრამ პრობლემა რა თქმა უნდა არის. იგივე ტყვიაზე საუბრობთ თქვენ. ბენზინზე დღეს ვიყავ ერთ საინტერესო ტრენინგზე, რომელიც გარემოს დაცვის ზედამხედველობის სამსახურმა ჩაატარა და აღმოჩნდა, რომ საწვავში არ არის ტყვია. ასეთი მაღალი შემთხვევით გოგირდია, ისიც დიზელი საწვავშია. ტყვია შეიძლება იყოს აი სანელებებში საიდან გაჩნდა. აი რაღაც რა მომენტში და სად მიდის ეს ამის წყარო სად არის სათავე. აი ამის გამოცდილება აუცილებელია. იმიტომ დიაგნოზი რო დასვა, ავტყოფობას უმრავ მთავარია დიაგნოზი დასვა. აქ უნდა მიაგნო ზემოდან კი არ მეისრე კი არ უნდა დასაჯო, უნდა თავი საიდან მოდის ეს პრობლემა აქედან უნდა დაიწყოს, იცით რა. და ჩვენ ყველა უნდა დავიაზროთ, ხო, რომ ეს არ არის ის დაბინძურება, ის პრობლემა, რომელიც მხოლოდ ერთ თაობას აზიანებს. გეორგი, თქვენ ჩემზე კარგად იცით, რომ იგი პესტიციდები, მუტაციები წავა, არა მარტო ფერტილობაზე მოქმედებს, ტერატოგენული მოქმედება ახასიათებს სიმახინჯეების გამოწვევა შეუძლია და რა ვიცი, გონებრივ ჩამორჩენაზე და ნეიროფსიქოლოგიურ განვითარებაზე ხო საუბარი აღარ არის. ეს რა თქმა უნდა პრობლემაა. ეს პრობლემა ბავშვებისთვის პირველ რიგში და რა თქმა უნდა ურსული ქალებისთვის. ყველაზე მოწყვლადი ფენა. კი, ყველაზე მოწყვლადი ფენა არის ეს ორი ფენა, იმიტომ რომ ბავშვის კუჭანწყლავის სისტემა ისე არის მოწყობილი, რომ საწუხაროდ მისგან ვერ ხდება ტყვის გამოდევნა ორგანიზმიდან. ახლა დიდში უფრო შედარებით უფრო იდევნება ხოლმე, მაგრამ აი ეს ორი ურსული ქალი და ესე იგი ბავშვი პატარა ჩვეულობის ასაკი ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ დედის ექსპოზიცია თუ მოხდა, ესე იგი, ანუ თუ პირველ 3-4 თვე მანძილს ეს რისკის ფაქტორია, რომ ბავშვი იყოს გონება ჩამორჩენილი და მისი ინტელექტი იყოს ძალიან დაბალი. ვერ უბრალოდ ათვისების უნარი არ კონდეს მას და ასე შემდეგ და ძალიან მძიმე არის ეს ხო. როცა ასეთი რაღაცის წინაშე აყენებ ბავშვს და ის რომ ესე იგი იმ სუნელებში და სანელებლებში აღმოჩნდა ეს ამხელა ესე იგი დოზით ტყვია, უფრო მიაწერდნენ არა თქვა ნიადაგიდან მიღებას, არამედ ხელოვნურად შერევას საღებავების, ანუ რაღაც ფერები რა ემულგატორები და ეს დამატებითი ანუ ვინაიდან ამბობენ რომ შეუძლებელია ნიადაგიდან მაგ ესე იგი რაოდენობის ანუ ასე ვთქვათ შეიმჩნევს სცენარემ და ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ხელოვნურად ახორციელებს ხანდახან ადამიანი. აი ისევ მედივართ ანთროპოგენულ რაღაც ამბებთან, ანუ რამაც კაცობრიობა მიიყვანა ხშირ შემთხვევაში რაღაც ისეთ კატაკლიზმებამდე, რომ რა ვიცი, ამიტომ ისეთი რომელიც თაობები დაჭირდება ამას გამოსასწორებლად და ძიმე გამოსასწორებელი იქნება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჩვენ ყოველ წუთს ვერს კი ვხვდებით ისე ვაწყდებით ამ ეკოლოგიურ პრობლემას. აი ხო თქვენ მშობიარზე თქვით, ხო, ორსულზე თქვით, ბავშვზე თქვით. აი ხო მოდით ელემენტარულად გადავხედოთ. აი თქვენ რამდენ ზეთში გაურკვეველი წარმოშობის ზეთში და ტექნოლოგიით დამუშავებულ ფრიის მიირთმევთ, მეგობრებო. ყოველ დღე. როსვამთიმ გაზიან სასმოს. ხო არსებობს გრინვეი კალიფორნიიდან მოდის ეს, რომელმაც უკვე შეიმუშავა
ჭრევა სტანდარტი რამდენი გაზიანი სასმელი საქანმანათლებლო დაწესებულებებთან რა დისტანციაზე უნდა იყოს შეიძლება თუ არა მისი დოზირება როგორი უნდა იყოს ენერგოეფექტურობა როგორი უნდა იყოს კლიმატის ცვლილებასთან ადაპტირება აი ეს ჩვენმა საზოგადოებამ იცის იციან რომ ეს არ უნდა გააკეთო მაგრამ აბა ნახეთ ახლა რომ იყიდება ის ბონიბონები ჟელიბონები ნახეთ შემადგენლობა ნახეთ ელემენტარული შოკოლადი აიღეთ გიორგი მე რაც უნდა ძვირადღირებული შოკოლადის ფილა იყიდოთ სულ ყველა ახლა გაჩნდა მხოლოდ მზესუმზირის ლეცეტინზე დამზადებული ყველა არის სოიოს ლეცეტინზე სოიო 99% დღეს მსოფლიოში არის გემეო არ არის გამოკვლეული ბოლომდე რა არის და ხომ არ არის გამოკვლეული არა ჩვენ მე მესმის რომ არა გვაქვს უფლება რომ დავთესოთ და ვიყვანოთ, იმიტომ რომ ეს ძალიან მკაცრი სტანდარტია და ეს ადგილობრივ ბიომრავალფეროვნებას აყენებს ძალიან ცუდ მდგომარეობაში, მაგრამ ნახეთ ჩვენ გვაქვს მისი გამოყენების უფლება. ჩვენ შეგვიძლია სოსისებში და ხორცნაწარმში სოიოს გაურიოთ. ეტიკეტზე მითითებულია შენი არჩევანია, მაგრამ იცის იმანის ლეცეტინი და სოიო რო გენმოდიფიცირებულია, მივყავართ განათლება საკან. რომელიც უნდა იგივე გრინვეი, კალიფორნია, მეს მიყვარს ჩემს გადაცემაშიც და ვამბობ, ის რაც კარგი უნდა გამოიყო. ის გრინვეი სკოლიდან დაიწყო. ის სკოლიდან დაიწყო გარემოს დაცვითი განათლება, იგივე ნარჩენის სეპარაცია. ეს კიდევ მთელი მსოფლიოსისა. ეს უნდა დავიწყოთ ბავშვობიდან. ყველამ უნდა ვიცოდეთ. ის რომ ზესუმზირას და სიგარეტს არ გადააგდენ, ეს ჯერ კიდევ არ არის გარემოს დაცვა. რა თქმა უნდა არის ეს კულტურა, ცივილიზაცია, მაგრამ გარემოს დაცვა, იცით, ეს რომ იცი რომ შემდინარის ნაპირებზე არ უნდა დატოვო, რომ წახვა სადღაც კულტურაც არის ეს. რომ უნდა იცოდე რომ მდინარეში არ უნდა გარეცხო მანქანა არ უნდა ჩაიყვანო და არ უნდა გარეცხო, იმიტომ რომ ეს მძიმე დანარჩენით არის და მას აბსორბანტი ჭირდება, რომელმაც შეიძლება ცუდი შედეგი მოიტანოს. ხო? და ის არაფერი, იგივე პესტიციდებით რომ თქვით თქვენ, რომ კი ჩვენ პესტიციდებს გამოვიყენთ, მოდი ახლა ძალიან შორს წავალთ, მივალთ იმდერის ვიდან ნიადაგიდან თებშამდე მიმართულება თუ არის არა და ადამიანის საკვები, მაშინ თუ პესტიციდები ჩვენ ჩავთავთ რომ ნიადაგი იწამლება, ნიადაგი და გრუნტის წყლები, რომთაც ჩვენი წყალი, არაჩვეულებრივი წყალი, გრუნტის წყლებით იკვებება, ხო? მოკლედ თანხმდებით, რომ ძალიან მწვავედ დგას საქართველოში ეს ეკოლოგიური პრობლემები, უფრო კონკრეტულად რო ვიწყოთ. სოფლიოში დგას ჩემო კარგოლევა. თას სოფლიოში პრობლემა უკაცრავად მე გაგაწყვეტინეთ, მაგრამ თითქოს გვარდება ყველაფერი, მაგრამ უფრო და უფრო არის. სოფლიო მასშტაბით. რომ გითხრათ იმ ძირითადი ფაქტორების შესახებ, რაც აბინძურებს ზოგადად არის და იმ გარემოს. აი, გიორგიმ კი კარგად გააკეთა ამის კლასიფიკაციაში. გიორგიმ შესანიშნავად გააკეთა, იმიტომ რომ ის უფრო მან ქვიც მაგალითიც ბევრი რამა აქ შეიძლება CO მაგალითად CO რომელიც თქვა შეიძლება არასრული წვრის პროდუქტია და ესე იგი მან კარბოქსიჰემოგლობინი შეიძლება წარმოიქმნას ამ დროს და ეს ხუთავი აირია აზოტის ოქსიდები რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია აზოტის ოქსიდებმა შეიძლება გამოიწვიონ სასუნთქი სისტემის პათოლოგიები თქვათ გააღიზიანონ ალერგია შეიძლება გამოიწვიონ აქ არის განხილული კიდე PM2 და 5 და PM10 რომლებიც ანუ მოქმედებენ და აი ამათი გაზომა და კიდე SO2-ის ანუ გოგირდის ოქსიდების რომელიც ესე იგი ატმოსფეროში როცა ადის წარმოიქმნება ჯერ გოგირდოვანი მჟავა და მერე გოგირმჟავა ანუ H2SO3 და მერე H2SO4 და ეს მჟავაწვიმების სახით ბრუნდება დედამიწაზე და მერე ხდება ნიადაგების ასე ვთქვათ ამით გამოფიტვა კიდევ და უფრო მეტიც ის გეუბნება რომ დიდი ხანია მიდის ეს პრობლემა როცა მჟავაწვიმაში მოხვდებით არა აუცილებლად ჩამოიბანეთ ბუნებრივი ქსოვილი ვიღაც გვაცვია ახლა ბუნებრივი ქურქები და ისინი ყველაფერი ხო არავსარ თმა თუ და ფრთხილი როგორც კი წვიმაში მოხვდებით ან ხოლმე ეცადეთ იმ წუთში ჩამოიბანეთ მჟავური წვიმებია რომელიც შლის ყველაფერს ხო აი ეს შლის შენობებს შლის აი იგივე ეგვიპტის პირამიდის იგივე მიჩუ პიქჩუს პირამიდების შლის პროცესი ამბობენ რომ ეს არის და იგივე დიდი ხელოვნების ნიმუშები არქიტექტურული ნიმუშები ეს დეგრადაციას რო იშლება ეს არის მჟავური წვიმების ბრალი
ეს ყველაფერი და ჩვენ თუ არ იგივე აი ახლა თქვენ ახსენეთ გამონაბოლქვი აი გათბობაზე ლაპარაკობდით ხო თქვენ აი რო გათბობაზე ლაპარაკობთ ვერაფრით ვერ მოგვარდა დღევანდელ სამშენებლო ბუმში რომ ერთი ცენტრალიზებული სისტემა გაკეთდეთ აი თქვენ დააკვირდით ახლა ყველას გამოყოფდით და უშვებს ეს CO2 ჩვენ ანაირად ვიქნებით კარგად უკაცრავად ხო შეიძლება სამშენებლო კომიტეტი ამხელა ფულს იღებს შენობაში ერთი ცენტრალური გააკეთოს და იქ ერთი კვამლით ავიდეს რომლის მოვლა რომლის ფილტრაცია შესაძლებელი იქნება ვერ მივახციეთ იმას რომ სამშენებლო ახალი შენობები არ იყოს საშიშროების შემცველი ცემენტით ამით იცით რა ეს ძალიან ბევრი საშიშროება მე არ მინდა რადიო მსმენელი შევაწუხოთ თუმცა 40 წელია ვაშინებ და ვამბობ რომ მე არ აშინებ მე მხოლოდ გაფრთხილებთ მაგრამ იცით რა როცა გარემოს დაცვით ინფორმაციას ავრცელებ როცა შენ საზოგადოება გისმენს უნდა გაზარდო ის მიიყვანო მან უნდა მოთხოვოს მას ამის კონსტიტუციური უფლება აქვს ორხუსის კონვენცია აძლევს ჩვენ ჟურნალისტებს გვაძლევს უფრო ჩვენ მოვიპოვოთ ეს ინფორმაცია და გავავრცელოთ ალდებულია სახელმწიფოც და ჩვენც ჩვენ პოლიტიკურად ანგაჟირებული კი არ უნდა ვიყოთ ყველა უნდა მივაქციოთ სოციალურ და აი ამ პრობლემის მხოლოდ ჯანსაღი თაობა და ადამიანი ქმნის აშენებს ქვეყანას ეს არის აქსიომატური ჭეშმარიტება და აი თვითონ ამ სახელმწიფოს რა პოლიტიკა აქვს ამ პრობლემის აღმოფხვის თაობას და რა ღონისძიებებს ახორციელებენ იცით რა ძალიან კანონმდებლობა კარგი აი ახლა თქვენ იგივე ფეკალიები ძაღლის დადის ეს ხო ჯარიმა შემოვიღეთ ხმაურზე 11 საათის მერე ხო შემოვიღეთ ჯარიმა კანონიც ხვალ რო ჩემს სამეზობლოში მე ვცხოვრობ ისეთ უბანში სადაც ძალიან ისეთი ტურისტულად ის გახდა ნუ ახლა მე სოციალურ ქსელებს ჩაუწიეთ დაინგრა უბანი და ან და მიცნობენ უკვე და 11 საათზე აჭერმ დიდი მადლობა და ამისთვის რომ პირველ საათამდე არ ზანზარებს ეს ძველი უბანი რომელიც ისედაც ამორტიზირებულია ხო მაგაზე არ არის აი ვინმე რო გინახავთ რომ დააჯარიმო იცით რომ არ გადაიხდეს ჩვენ არა გვაქვს ანუ კანონის უზენაესობის აღსრულებამდე ვერ მივიდეთ აღსრულებაზე ვერ გაბედავს პოლიციური ჩემს მეზობელს რომელსაც დილას დღეში სამჯერ ძაღლი ჩამოყავს რომ უთხრას იცით რა აიღეთ ეს ცელაფანის პარკით ხო ეს ადვილია უკვე შესაძლებელია რაღაც კომუნისტების არ ვითხოვთ ჩემს მეგობარს ძაღლი ყავდა ყოველ საღამო ვასწენებ პატარა ცოცხი და პარკი დაქონდა იმაში და ჩავაგდებდით ეს იყო წესი ძალიან ბევრს ყავდა მაშინ ძაღლი მე ასეთი დაბინძურებული დღე სადაც მისი შვილიშვილი ჩამოდის და თამაშობს ეს არის შეუძლებელი აი ანაირად უნდა ელაპარაკო ადამიანებს შეგნების საკითხია რა ვქნა და სხვათა შორის ეგ თემა ძალიან ის არის მნიშვნელოვანი იმიტომ რომ აი ძროხის იმეებზეც იყო საუბარი რომ გლობალურ დათბობას იწვევს ანუ ეს ძროხის გამონაყოფები ხო ფერმები და ისე ხო CO2 გამოყოფს და სხვათა შორის მაგას ერთი კაითვის აქ მაგის ასუქად გამოიყენება ორგან ჩვენ რო ეს გამოვიტანოთ ისე როგორც დავწვათ ისე როგორც არის და შევიტანოთ ჩვენ ნაკლები პესტიციდიდან იადაქსთან მცენარედაცვის საშუალებები გვექნებოდა და გადავიდოდით ორგანულ წარმოებაზე რომლის ათვისება ჩვენ ნიშა შეგვიძლია ნებისმიერ ქვეყანაში და ჩვენ არ ვიყოთ იმპორტირებულზე დამოკიდებული. აი ასე რომ ძვირდება, აი ასე რომ დოლარი ასე გარბის იმ და ლირაზე ეს არის ამის ბრალი, რომ ჩვენში დაწარმოება ნამდვილად. ქალბატონო ბარბარა, ისე თქვენ რომ გკითხოთ, რა გზებს ხედავთ ეკოპრობლემების მოსაგვარებლად საქართველოში და რა თქმა უნდა გავიზარდოთ უნდა, მეტი არა. ცნობიერების. რა თქმა უნდა, ცნობიერები და საბავშვო ბაღები და რამდენი წელია უკვე დავიწყე. მე დამიჯერეთ, მე მინახავს და მე ბედნიერი ვარ, რომ ეს რამდენჯერმე ნახე, რომ პატარა ბავშვი ეს 6-7 წლის მოდიან და დედას დაუგდიან ნაყინის ქაღალდი და ბავშვს აუღია. მე აი ჩემზე ბედნიერი ადამიანი არავინ არ იყო, იცით? სან ბავშვს ქონდა ამის მოთხოვნა. ჩემი ახლობის ბავშვი ასეინებდა ხე მოჭრილი და ხვდა, მე არ საზიზღრებს ეს ხეც მოუჭრია. მე ვარ ბედნიერი, იცი რომ მას გააკალდა ის twin-ში რჩება, იცით და უნდა გავზარდოთ ეს ყველაფერი. თან ჩვენ ისეთი
არ ქვეყანაში ცხოვრობ, საინტერესო და ძვირადღირებულ ქვეყანაში ცხოვრობ. ასეთი ლანდშაფტი, ბიომრავალფეროვნება, ჩვენ ვართ 25 ჯანმრთელობის მოვალ და მიხედვა სჭირდება. მოვაჭირდება ისევ ჩვენი ჯანმრთელობისთვის. ჯანმრთელობი, რა თქმა უნდა, ყველაფერი ეს ადამიანი, გარემო თუ ჯანმრთელია, შენ ჯანმრთელი ხარ. ეს ხალხი ვერ ხვდება იმას, რომ ამას თუ გააკეთებს, საკუთარ თავს უკეთებს და არა რაღაც ისე ხდება ეს ყველაფერი. ჯანმომ ჯანმრთელობის განმარტება რომ შემოიღო, ანუ ჯანმრთელობა ეს არა მარტო დაავადებათა ტრავმათა არ არსებობა, არამედ ეს არის სრული ფიზიკური და სოციალური კეთილდღეობაო, მე დაამატარო გარემო პირობებთან მიმართებაში. ანუ ეს ჩაუმატა. ხო და ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ გარემოც კი არა, გარემო უნდა იყოს ყველაზე პრიორიტეტული, რომ შემდეგ შენ ისაუბრობ თქვათ სხვა დანარჩენზე, იმიტომ რომ გარემოსგან ასე იგი ზემოქმედება გარემოს ყველაზე მაღალ პროცენტია, ვიდრე სხვა დანარჩენები თქვათ. ხო და ამიტომ ეს თემა ძალიან მნიშვნელოვანია, კიდევ ერთხელ ვამბობ და ანუ ხა სხვა ისეთი რაც შეიძლება და ეს დამაბინძურებლები და ეს ტოქსიკანტები ყველაზე მნიშვნელოვანად მაინც ტყვიაზე ვისაუბრეთ. შეიძლება ვთქვათ კადმიუმზე, ვთქვათ შეიძლება ვერცხლის წყალზე, ვთქვათ მძიმე მეტალებზე, რომლებიც მოქმედებენ. აი ეს ძირითადად ესენი არიან და აი ტყვიაზე მე ალბათ კიდე უფრო ვისაუბრებ ხა. ანუ ასევე გიორგი საერთაშორისო კონგრესები და კონფერენციები ეძღვნება ამ საკითხს და აი მოდით ვისაუბროთ, აი საინტერესოა ჯანდაცვის როლი რა, როლი შეაქვს ზოგადად ამ პრობლემის აღმოფხრის გზაზე, ამაზეც რა რეალისტურად გვიპასუხოთ. ნუ ჯანდაცვის როლი, რა თქმა უნდა, ძალიან დიდია. ამ ყველაფერში ჯანდაცვის როლი უპირველესად არის იმაში, რომ ჯანდაცვა დამყარებულია პრევენციულ მედიცინაზე, პროფილაქტიკაზე და პროფილაქტიკა იმდენად მნიშვნელოვანია, რომ შემდეგ უკვე თუ კარგი პროფილაქტიკური მედიცინა გაქვს, კარგი პირველადი ჯანდაცვა გაქვს ქვეყანაში, მერე დანახარჯებით და შემდეგი ვთქვათ, გართულებები ნაკლებია და ეს არის ჯანდაცვის უპირველესი მოვალეობა, რომ ამ კუთხით იყოს ძალიან მაღალი ინფორმაციის დონე, ასე ვთქვათ, ყველა იმაში. აი ეხლა დღეს მაგალითად ვნახე ერთ-ერთ ავტობუსზე, რომელიღაც ქვეყანაში ეწერა, რომ ნუ გამოიყენებთ ანტიბიოტიკებს გრიპისა და გაციების დროს. ვინაიდან ანტიბიოტიკი არ მოქმედებს ვირუსზე. ვირუსზე არ მოქმედებს ანტიბიოტიკი და სვამენ ამ ანტიბიოტიკებს, სვამენ და მერე ვითარდება ანტიბიოტიკურ რეზისტენტობა და ახლდება პოსტანტიბიოტიკური ერა, რომელზეც რა ვიცი, განგაში ზარები შემოკრა უკვე ისეთმა განვითარებულმა ქვეყანამ, როგორც არის ამერიკის შეერთებული შტატები. უკვე ამერიკამაც კი დიდი ხანია ევროპამ უარი თქვა და პირდაპირ რეკომენდაციებს იძლეოდა, რომ ვინც გამოგიწერთ ანტიბიოტიკს, თქვენი მექიმთან ეცადეთ აღარ. ხო. ამერიკამ ბევრად ადრე გამოდგა 1960 წელს შემოკრა პირველი ზარი ამერიკამ, როდესაც დაინახა, რომ უკვე მიდიოდა რეზისტენტობის პრობლემა, მაგრამ ახლა თემას არ გადაუხვიოთ და ანუ ასეთი რაღაც, ესე იგი, სახის კამპანიები უნდა იყოს ჩვენს ქვეყანაშიც, აქტივობები. ის პოლიტიკოსების ისენი არ უნდა იყოს მხოლოდ გაკრული ამ იმებზე. და ვიღაც სახეების უნდა იყოს ასეთი მნიშვნელოვანი თემები. ადამიანს ეხლა ვერ აუხსნე შე რომ ვირუსის კომპონენტები არ გააჩნია, რომელზეც ვთქვათ ბაქტერიაზე მოქმედებს ანტიბიოტიკი და ეს სიღრმეები, მაგრამ ის შეგიძლია მაინც აუხსნა რომ არ უნდა გამოიყენოს ანტიბიოტიკი. არ შეიძლება. ეხლა მაგალითად რომ შევხედოთ მწვავე მოვლის იმეებში რა ხდება რა დეპარტამენტებში იქ ძალიან მაღალია უკვე რეზისტენტობის პრობლემა. შეიძლება კონკრეტული პათოგენის მიმართ იყოს ყველა ანტიბიოტიკი რეზისტენტული უკვე ისე არის. 6 თაობის ანტიბიოტიკი, რომელიც ანადგურებს ფაქტიურად იმუნიტეტს მთლიანად. ხო, აი მძიმე ვითარებაა. აი ძალიან მარტივი მეთოდით ექიმს არ შეუძლია უთხრას, რომ თქვენ თუ ნოემბერში რომ გაცივდებით, ვირუსი გაქვთ, გაცივდებით და თქვენ ანტიბიოტიკს თალებთ, ჩათვალეთ, რომ გაზაფხულამდე სულ ავად იქნებით. იმიტომ რომ თქვენ დაქვეითებული გექნებათ ბრძოლი იმუნიტეტი და დააუტოვეთ ეს, რომ
ხო არსებობს სხვადასხვა საშუალებები. მე რომ ფაგები გვაქვს, ჯერ მე არ ვიცი იქ რა ისინი აქვთ. კი, ანუ ფაგების ესე ეხა ფაგები გვაქვს აქ, რომზე ევრიკა დაიძახეს, აღმოაჩინეს. დიდი მადლობა დიდელიავას, რომელმაც ეს. კი, ფაგები არსებობს, მაგრამ აი შტამები აქვს თუ არა? ისეთ კვლევებში არ არის მაინც დადასტურებული ფაგების მოქმედების, თქვათ, ანუ ისეთი დონის მოქმედება, როგორც თქვათ, ანტიბიოტიკის გააჩნია, მაინც ხო და ამიტომ ეგ მაინც პრობლემად რჩება. ნუ ეხლა თემას რო არ გადავუხმოთ, აი თქვათ, აი როგორც ანტიბიოტიკზე იყო იმ რომელიღაც ქვეყანაში ესეთი რეკლამები, რომ ტყვია, თქვათ, ესეთი მაინც უფრო თვალში სათამაშოებში, აი ბავშვების სათამაშოები, პლასტმასის სათამაშოები, ჩინური სათამაშოები რომ შეიცავს ტყვიას. ბავშვი არის ბიჟუტერია, ბიჟუტერიაში, პარფიუმერია, ანუ იაფასიანი რაც არის ყველაფერი შეიცავს, მაგრამ როგორც ამბობენ, ძვირადღირებული შეიცავს, მაგრამ როგორ უნდა გაარჩიონ ეს კიდე ცალკე. ანუ იცით როგორ მაღაზიაში ნაყიდები არის, აი ბრენდულ მაღაზიებში ნაყიდები. წესით რომ უნდა ვენდოთ. ხო, წესით რომ უნდა ვენდოთ. აუცილებელია ისე რეალურად ეწეროს პლუმბუმი. პლბ ესეთი ნიშანი. აწერია გიორგი, ჩვენ არ ვიცით ეტიკეტის. დიახ. აი თუ და რაღაცა ამაკაფებელი რაც არის, რომელსაც ამაკაფებელი 30-ზე მეტი აქვს, PMO არის ეს რუსულად, PB არის ლათინურად, ქართულადაც თუ ამაკაფებელი 30-ზე ზემოთ არის პროცენტზე არ უნდა იყიდოს. საპონი რომელიც კაფდება ძალიან ჩათვალეთ რომ არ უნდა. ის ჭურჭლის სარეცხის საშუალებები ძალიან კაფდება ჩათვალეთ რომ არ უნდა იყიდოს. ის სარეცხის საშუალებები რომლებიც კაფდება ეს ანგრევთ თქვენ არა მაგრამ თქვენს ხელს ტანსაცმელს სარეცხის მანქანას და საშუალებებს თქვენ ანგრევთ ნიადაგს წყალს იმიტომ რომ ორგანული დაფინძურებას ნებისმიერი მდინარე თვითონ აიტა თქვენ წარმოიდგენთ აი კანალიზაციის დაფინძურებას აი მაგრამ ქიმიურ დაფინძურებას არაფერი აღარ შორის ეს არის უკვე სოს დასაწარკი რომელსაც ჩვენ სასაზღვრო მდინარეების დაფინძურებაზე კონვენციაზე ხელი გვაქვს მოწერილი და ჩვენ უნდა ვაკეთოთ ამაზე პასუხი და მეორე ერთი ამით ირწყვება ჩვენი იგივე ტყარში თუ ჩაუშვებთ ჩვენ ამას ყველაფერს ვიძიძურ ეცხავთ ხო ჩადის კანალიზაციაში რაც ხდება ეს ყველაფერი ხო ამას ყველაფერს ჩათვალეთ რომ ჩვენ იმით ირწყვება ის გარდაბანიდეს რომელსაც ჩვენ წვანილით და მივირთმევთ ბატონებო ეს არის მარტივი ისა ხო კი რა თქმა უნდა ხوای სიღმებში წავედით შტატებმა პირველად ტყუის გამოყენება დაიწყო 1920-იან წლებში, როცა ბენზინში ტეტრაეთილტყვია დაამატა ოქტანობის რიცხვის გასაზრდელად, მაგრამ ამერიკა არის ასე ვთქვათ ნოვატორი რაღაც იმაში ექსპერიმენტს დაიწყებს, მაგრამ ნოვატორია ასევე იმაში, რომ იცის მერე იმ ექსპერიმენტზე დაკვირვება და როცა 1960 წელს უკვე დააფიქსირა რომ ეს ტყვია იყო ჰაერში, წყალში, საკვებში და ყველგან აუცილებლად დაიწყო მერე მოქმედება იმისკენ რომ აი ეს შემცირებინა რა თქმა უნდა და იქიდან დაიწყო უკვე მერე რომ ეს ტეტრაეთილტყვია აღარ გამოიყენებოდა უკვე 1960 წლიდან და სამწუხაროდ ესეთი ქვეყნები ძალიან მცირეა რომლებიც ესეთ აკეთებენ რაღაცას მაგრამ მერე ამ თავის გაკეთებულ რაღაცას ესე მიყვებიან ბოლომდე და თქვათ აფასებენ რომ კარგია არ ვარ რა ხდება როგორ ხდება და ეს კარგსიზამს ამერიკა მონსანტოს პრობლემას მოაშორებს ფრანკენშტეინის საჭმელს ეძახიან უკვე თვითონ და მონსანტოს თუ მოგვაშორებს გემეოს პრობლემაც მოშორებული გვექნება მე მგონი თუ არა ნუ არ ვიცი ახლა ისიც ამბობენ რომ ეს რა თქმა უნდა მეცნიერებს მიღწევა და ეს კიდე შეიძლება ინსულინის გამო თუმცა ამბობენ რომ ტარაგანი არის შესანიშნავი ბუნებრივი ინსულინი და შეიძლება მის გამოყენება რატომაც არა ხო და თუ კი შეგვიძლია მაგალითად იგივე ფუნაგორია ავიღოთ და იქედან სისხლის ხო იცით ის ძველი ექიმი როგორ იღებდნენ ხევსურები სისხლს როგორ აჩერებდნენ ფუნაგორიებს დადებდნენ მზეზე დააყრიდნენ მარილს ჯანმრთელებს გადაარჩევდნენ იმას მერე გაწურავდნენ მარლა სად იყო მაგრამ ეთყობა მის შალის იმაზე დადებდნენ წურავდნენ და ატომურ სისხლის ენას აჩერებდნენ ისინი ხო ტრეპანაციას აკეთებდნენ იგივე ის ხევსური ისინი თევდორაშვილის წიგნი თუ გაქვთ საკითხული ეს გასასწაულია ნუ
და აი თუ კი ასეთი რაღაცა ბუნებრივი ორგანული გამოვიტანოთ შეიძლება, მაგრამ გემეორ შეიძლება, იმიტომ რომ შაქრიანი დიაბეტი დაავადებული უკვე ისეა ახალგაზრდავებული დაავადება, რომ ყველა სჭირდება ინსულინი. რატომაც არა, მაგრამ ჩვენ ვერაფრით ვერ შემოვიტანთ და დავთესავთ და ვერა, იმიტომ რომ მე მგონი თუ რაღაცებს იწვევს ხო, განისვეს სტრესი ყოფილა, ხო? დიახ, შეიძლება. ჩვენ ვისაუბრეთ უკვე საზოგადოების დამოკიდებულებაზე, არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით და რომ ვთქვათ ეს კი ჩვენი აზრია რომ არ არის, მაგრამ შეიძლება ვიღაცებს აქვს პრეტენზია რომ საზოგადოება აქტიურად არის ჩართული ამ პრობლემების მოგვარებაში. რამდენი არსებობს თუ არა რაიმე სტატისტიკა ან რაიმე მაჩვენებელი, რაც მოგცემს ინფორმაციას იმ შესახებ თუ როგორ რამდენად არის საზოგადოება ჩართული, ინფორმირებული და ამ პრობლემის მოგვარებაშიც ჩართული შესაბამისად. სტატისტიკა ახლა რამდენადაა განათლების გარემოს დაცვითი განათლება და ცნობიერება ამაღლებული, ამის სტატისტიკა არ არის. არ შეიძლება არსებობს. ეს აისახება ქვეყნის მდგომარეობაზე. რამდენად ეკო სტატისტიკა მაჩვენებს ადამიანი, რომელიც არ დაყრის, ადამიანი, რომელიც ხდება რომ მართალია, ეხლა არ არის ეს დაწყებული და მაგრამ ჩვენს მოდი გავაკეთებ სეპარირებას, ორგანულს ცალკე გავაკეთებ, იმას ცალკე გავაკეთებ. ეს მართალია სამწუხაროდ ერთად მოხდება, მაგრამ მოდით ვცადოთ. მოდით ვცადოთ, ხო, ასეთი რაღაცა. აი სოფელში რომ წახვალთ არა, ხო იქ არ არის საკანალიზაციო სისტემა, აგარაკებზე რომ წახვალთ არა, იქ ეცადეთ რომ მეზობოს ხო აქ იქ თუ აგარაკი გას რომ ორგანული მასალა მოდა მეზობოს მისცეთ რომ მისმა ცხოველმა და კათამაშე ჭამოს. ეს ყველაფერი მოაგროვეთ ცალკე რომ აქეთ მოხდეს. ხო გაქვთ იმის საშუალება მაგალითად რომ რეცეპტი, რომელსაც დღეს მთელი გერმანიის დიასახლისების სახლში აკეთებენ. რა უნდა ორგანული სარეცხის საშუალებებს გააკეთებთ? არაფერი. უნდა სარეცხის საპონი 70%, უნდა სოდა, უნდა ის დოგვის, არა, დოგვის და რაღაცა ისა წყალი და მოადუღებ და რეჩვეულებრივად რეცხავ. ჭურჭელს. და მე ქალბატონებს კიდევ ერთგრადი განვითარებაო. იგივე მაგალითად შეგიძლიათ თქვილით გააკეთოთ იგივე ისეთ ვადაკასული თქვილით და ის ნარეცხი ჩაუყარ, ამას აკეთებდა ჩვენი წინაპარი. ის არაფერს არ გადააგდებდა. ეს იყო კი არ გადააგდო, გამოიყენე. ჩვენ მაინც ასე თუ ისე ვისაუბრეთ კულტურის ადამიანებში, კულტურის სახელობის წესი, რითიც სამყარო აქამდე მოვიდა, რომ გადავარჩინეთ ეს რესურსები. ჩვენ რესურსები შემოგვადნება ხელში. და დავჭებით ნაგვის ანაბოლად პლასტიკას. ან რადგან ჩვენ მაინც ახ კულტურის საკითხის და შეგნების საკითხის მივადექით, ანუ ისიც უნდა ვთქვათ აუცილებლად, რომ საზოგადოებაში რაღაც დოზით მაინც არის გულგრილობა ამ ეკოლოგიური პრობლემების თვალსაზრისით და აი მოდით ვიფიქროთ იმ საკითხზე, თუ რამ შეიძლება გამოიწვია ეს ყველაფერი, ალბათ შეიძლება მატერიალური სიდიდით უხჭირეც იყოს ეს, რადგანაც ადამიანებს ეს საარსებო მინიმუმი არ აქვთ იმ დოზის, რომ მათ ამ თვალსაზრისზე შეეძლოთ პრობლემა. ამიტომაც მე მინდა თქვენ ორივე, თქვენგანს ვკითხო ესეთი რამ, რომ აი როგორ გესახებათ გარემო სადაც ადამიანები არათუ ვეღარ, არამედ აღარ დააბინძურებენ გარემოს. აი რა შეიძლება, როგორი შეიძლება იყოს ესეთი გარემო? მოდით იცით რა, მე მიყვარს ახალგაზრდების იდეა, ისინი ახლის მატარებლები არიან. მე ჩემი აზრით შეიძლება მოძრაობებული იყოს, მე მაგალითად ისე მდგრადი განვითარებისკენ მივდივართ, რომ აი ამას არა ჩავაგდებ წვანაკუთში. ვიღაცა წაიღებს და გადაამუშავებს და მე რამდენიმე ხეს ახლა ჩვენ რაც გადავარჩენთ, ხო? მე მაგალითად აი ამისგან რაღაცას გავაკეთებ. კიდე რომ დაძველდება აუცილებლად რაღაცას მოვიფიქრე და რაღაცაში გამოვიყენე. რაღაცაში გამოვიყენე, ვიცით და აი ყველაფერს იგივე აი სულ ვფიქრობ, მე მაღაზიაში იშვიათად დავდიოდი რაღაც ისე გაბრილი ქურთუკის საყიდლად, იმიტომ რომ ნუ დაძველდა და მინდა გამოვცვალო, დრო არ მაქვს, მაგრამ მაღაზიაში ამდენი სინთეტიკა სად წავიღოთ? ამდენი პლასტიკატი სად წავიღოთ? რატო შემოგვაქვს ის იმაზე მეტი, რაც ეს არის ნარჩენი, ხო? აი სად ჩვენ ხო გადამუშავების უნარი არ აქვს. და ეხლა თქვენ აი მაგალითად გაგიცდოთ თქვენი ის გაგიცდა. დაждები და შენ greenbacks, ანუ მწვანე ჩანთას, რომელსაც ჩანთაში გექნება, ან დედას ჩავდებ, მანქანაში, რომელიც საზამთროს იყიდის, ან ვაშლს ანხავს და წამოიღებს მანქანით, ხო არ გააკეთებთ ამას. მე დარწმუნებული ვარ არ გააკეთებთ.
აი ეს არის კულტურა და საზოგადოების დონის ამაღლება. მარტო ლოზუნგების როლაში ჩვენ ყველა ნახეთ თქვენ ფილმებში და იმაში როგორც ხედან ევროპელი ბებიები, ქალები მოცალეობიდან კარგავენ, კერავენ, აკეთებენ და ისინი აგზავნიან განვითარებად ქვეყნებში. ეს მაინც ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. ჩვენთან ეს ჯერ ვერ დამკვიდრდა სამწუხაროდ. გიორგი, თქვენ როგორ ხედავთ ამ გარემოს, როგორ გესახებათ? კარგი იდეა ძალიან. მე ვხედავ აი თუნდაც აი რომ შევამციროთ ეს ყველაფერი აი ეს გამონაბოლქვი რაღაცა ეხლა მიდიოდა საუბარი და უკვე ეგ მოგვარებული აი ფრეონის გამოყენება რო ხდებოდა სამაცივრე დანადგარებში და ეგ მოიხსნა იმიტომ რომ პირდაპირ აზიანებდა ოზონის შრეს და ეს გლობალური დათბობის თემა კიდეც ალყი არის და რა თქმა უნდა აი მზის ასე ვთქვათ საშუალებები რომლებიც მზისგან ვთქვათ იღებს მას რა ქვია მზის სხივებისგან და მერე გარდაქმნის მას ვთქვათ ელექტროენერგიად ეს არის ყველაზე ჰელიოსისტემები ენერგოეფექტური და ალტერნატიული ენერგიები ავითვისოთ მარტო აღდგენაზე ნუ იქნებით და წყალზე ნუ გავაკეთებთ ჩვენ გვჭირდება იცი გიორგი როგორც ჭირდება ქვე ენერგეტიკული დამოუკიდებლობა ეს პოლიტიკურზე გადადის პირდაპირ ხო ატყობთ რა ხდება უკრაინაში და იქეთ და ჩვენთანაც რა მოხდება ჩვენ მამობთ, მაგრამ ჩვენ უნდა გონივრულად, ჩვენ ახალი ტექნოლოგიებით გავაკეთოთ, ისე კი გავაკეთოთ, ლანდშაფტები დავანგრიოთ და იმას შევწიროთ, რომ ეროზიული პროცესები უნდა გავაკეთოთ, ყველგან უნდა გავაკეთოთ, მაგრამ იმას ჭირდება კარგი გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტი, რომელშიც სოციალურიც ჩაიდება და ჩვენ უნდა გავაკეთოთ ახალი ტექნოლოგიები. ჩვენ ის კი არ უნდა მოვიყვანოთ, გავაკეთებიოთ ვინც ყველაზე ნაკლებს ჩინურდე რომელსაც ჩვენ საბანკო ჯარიმასაც ვერ გამოუწერ, იმიტომ რომ ის საერთაშორისო საბანკო სისტემით ვერ არ სარგებლობს. შიდა ბანკებით სარგებლობს და ვერც დაუყადაღება, ვერ დააჯარიმებ ელემენტარულად. იცით რა? რა თქმა უნდა მე ჩვენ იმაზე კი არა ჩვენ შეგვიძლია გვირჩევნია ავაშენოთ 10 წელიწადში ერთი დიდი ჰიდროელექტროსადგური, ოღონდ ეს იყოს კარგი, მწვანე ტექნოლოგია დასშა. რა ჩვენ ლევანმა მოგვიმზადა საინტერესო რუბრიკა, თუ რა უნდა იცოდეთ ავტომობილებისა და ჰაერის დაბინძურების შესახებ. მოусმინოთ მას. აუცილებლად უნდა ვიცოდეთ ჩვენ მსმენელებმა, რომ ყოველი დამატებითი 50 კილოგრამი ტვირთის მანქანის შემთხვევაში საწვავის მოხმარებას 3%-ით ზრდის. ასევე დავამატებ, რომ ავტომობილის ექსტრემალური სტილით მართვა საწვავის მოხმარებას 20%-ით ზრდის. გარდა ამისა, ასევე უნდა უთხრათ ჩვენ მსმენელებს, რომ ატმოსფეროში არსებულ მხუთ ავარითა 90%-ზე მეტს სწორედ ავტომობილი გამოყოფს. და მეტიც საქართველოში მაინც. კი. და მეტიც ბენზინის ძრავის 1 საათი მუშაობის შედეგად იხარჯება 2.5-ჯერ მეტი ჟანგბადი, ვიდრე ერთი ადამიანის სუნთქვისას 1 მთლიან დღე-ღამეში. ახლა კი დროა უკვე შემდეგ რუბრიკაზე გადავიდეთ, თუ როგორ შეიძლება რომ შევამციროთ ჰაერის დაბინძურება. ლევან, სასურველია თუ მანქანას მოკლე მანძილზე გადაადგილებისთვის არ გამოვიყენებთ. ასევე უნდა აღვნიშნოთ, რომ შუქნიშანზე რამდენიმე წუთიანი შეყოვნებისას აუცილებლად უნდა გამოვხდოთ ძრავი. კარგი იქნება, თუ გამოვიყენებთ საწვავს, რომელიც შეესაბამება სტანდარტებს და ნაკლებად აბინძურებს გარემოს. და ბოლოს მსმენელებმა უნდა გავიწყდებათ, რომ აუცილებელია თქვენი ავტომობილი ტექნიკურად იყოს აუცილებლად გამართული. სულ ეს იყო რისი თქმაც გვინდოდა, ახლა კი ბოლო კითხვით გადმოვდივართ თქვენთან. რადგან ჩვენი გადაცემა უკვე დასასრულს მივახლოვდა, 2 სიტყვით გვითხარით, რა გზავნილი გაქვთ მსმენელთან? ასე ეთქოდით ჩვენ სულ. რასაც 30 წელიწადში გავუთხილით გარემოს, გადაარჩინეთ გარემო და გადარჩებით თქვენც. ეს ცოტა ასროლი. მაგრამ ერთი რაც ეკოლოგებს უყვართ კარგი განსხვავება. ორი კარგი ფრაზა მიყვარს ძალიან ոնց მუშაობს. ის რაც ეკოლოგიურია, ეკონომიურია და ჩვენ არ გაშინებთ, ჩვენ მხოლოდ გაფრთხილებთ დანარჩენ თქვენს. გიორგი თქვენც რომ ესეთი კარგი ფრაზები იყო რა უნდა დავამატო. ანუ მე ვისურვებდი რომ ადამიანებს უფრო მეტი ასე ვთქვათ მიეღოთ ამ თემებზე არ უნდა შერწყოს ადამიანს რაღაცა ახალი სიახლის მიღება და ინფორმაციის მიღება და სწავლება მით უმეტეს და როცა ვთქვათ შეიძლება რომ სხვადასხვა საშუალებებით ეს იქნება მედია ვთქვათ ბეჭდური თუ არაბეჭდური იქიდან შეიძლება მიიღოთ მათ ინფორმაცია და აუცილებელი ამ მიღების შემდეგ
გაანალიზონ ეს ინფორმაცია და დანერგონ საკუთარ, ასე ვთქვათ, ყოველდღიურ ყოფაში, იმიტომ რომ რა თქმა უნდა. აი სამთავრობო. ძალიან კარგი. გიორგი სუნდოდა რომ კონფერენციაზე გვეთქვა, ორიოდე სიტყვითაც გითხარით, უსუთხარით რადიო მსმენელს. ესე იგი 27 დეკემბერს აკადემიკოს ფრიდონ თოდუოს სახელობის სტუდენტთა სამეცნიერო საზოგადოების ინიციატივითა და თსუ-ს მედიცინის ფაკულტეტის ინიციატივით ტარდება კონფერენცია ნეირომეცნიერებებში, რომელიც ეძღვნება აკადემიკოს ივანე ბერიტაშვილის 125 წლის იუბილეს და მის მიერ პირველი ფიზიოლოგიური ლაბორატორიის დაარსებას თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. და ეს მინდოდა რომ მეთქვა და შეუძლიათ მონაწილეობის მიღება როგორც აქტიური სახით, ასევე პასიური სახით, ანუ დავსწრებად და მსმენელებად და მობრძანდნენ ეს ჩატარდება პირველ კორპუსში, ანუ სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველ კორპუსში პეტრე მელიქიშვილის დარბაზში 115-ში. შესანიშნავი. შოუს ფიზიოლოგიის. კი, როგორ არა. ძალიან ჩართულია ფიზიოლოგიის ინსტიტუტით ამაში და ჩართულია ასევე ფრიდონ თოდუას სამედიცინო ცენტრი ძალიან აქტიურად და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო. წარმატებებს გისურვებთ. გისურვებთ ჯანმრთელობას და ჯანსაღ გარემოში ცხოვრებას. ჩვენ ამით გემშვიდობებით, დიდი მადლობა სტუმრებს საინტერესო ეთერისთვის. პაციენტის როკის შემდეგ სამშაბათს ტრადიციულად დაგიბრუნდებათ. გმადლობთ. მადლობთ. მადლობთ.